მე მინდა გამოვხმაურო ნატოს გერმანდიის განცხადებას, რომლის თანახმადაც ალიანსი აპირებს ახალი სამხედრო ბაზების განთავსებას აღმოსავლეთში განაგებულ ევროპა სამხედრო სამყოფლებში, აღმოსავლეთ ევროპულ სამხედრო სამყოფლებში. ეს განცხადება მიმყარებს იმის თა, რომ პირდაპირ საქართველოს არეხება, მიანიშნებს იმაზე, რომ ცივილიზებული სამყაროს პოზიცია რუსეთის და რუსეთის აგრესიული პოლიტიკის მიმართ ხდება დღითი დღე უფრო მკაცრი. ამ ისტორიულ ვითარებაში, რომელიც როგორც რისკებს ასევე შესაძლებლობებს შეიცავს საქართველოსთვის, საქართველოს საცივილო ინტერესია, რაც შეიძლება მყარად დაფიქსირდეს ცივილიზებული სამყაროს მხარეს და უკრაინასთან ასე ვთქვათ მოיאზრებადეს ერთ პაკეტში. არჩეવાની ჩვენს წინაშე არის ძალიან მარტივი. ან ჩვენ ვართ ცივილიზებული სამყაროს მხარეს, ან ამ ცივილიზაციის მტრების მხარეს. სხვა არჩევანი საქართველოს წინაშე უბრალოდ RR Cebobs და სწორედ ამ ვითარებაში საქართველოს მთავრობა ძალღონეს არიშულებს, რათა მოხდეს უკრაინიდან უკრაინისგან საქართველოს დისტანცირება, განცალკევება. თქვენ გახსოვთ პრემიერმინისტრის მრავალი განცხადება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მან რამდენიმე დღის წინ იგი შეეცადა შეცხომაში შეეიყона ჩვენი საზოგადება იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ჩვენ არ ვართ ევროკავშირის პარტნიორები, როცა ა ევროკომისიამ საგარეო საქმეთა ministrებმა და შემდეგ უკვე ევროკომისიის სპიკერმა დააზუსტა ევროკომისიის გადაწყვეტილება რომელიც მოუწოდებს როგორც ძველ სახელმწიფოებს, ასევე პარტნიორ სახელმწიფოებს, რათა არ გამოიყენონ შესაძლებლობები, რაც შეიძლება აღმოჩენდეს აი რუსეთის მიერ სანქციებიდან და არ დაიწყონ რაღაც ასეთი ოპორტუნისტული ვაჭრობა რუსეთ-რუსეთთან. ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ ჩვენ არ მოგクスულია წერილიო და ამიტომ საქართველოს არ მოიაზრება ამ კონფერციო. ეხლა მართლაც ეს არის სიმპტომატური და საგანგაშო ტყუილი რაც არ ახალია ჩვენი მთავრობისგან რადგან საქართველოს ფორმალურადაც არის პარტნიორი სახელმწიფო ევროკავშირისა, ასოცირების ხელშეკრულებით ასე არის, გარდა ამისა, საქართველოს მთავრობის ოფიციალური პოზიციაა, რომ იგი მოიაზრებს საქართველოს ტავს ევროკავშირში გაწევრიანების კანდიდატად, საქართველოს სურს ევროკავშირში გაწევრიანება. ასე რომ, საქართველოს ნამდვილად ეხებოდა ეს განცხადება, სხვა საკითხероმ თურმე ირკო გარებაშ ვის განცხადებიდან, რომ საქართველოს ტავს აღარ მოიაზრებს პარტნიორად ევროკავშირისა დე ფაქტო ასე არის საქმით რეალური ნაბიჯებით საქართველოს შორდება დასავლეთს და იგი დე ფაქტო უბრუნდება რუსეთის ასე ვთქვათ ორბიტას